მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო, აი ესეთი. ნახეთ. აი ესეთი ტარო. ასე თემაზე, თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი კარგად ყოფნა უახლოვეს მომავალში. ვისაც გაქვთ პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ვნახოთ სწორედ აი ამ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრებით დღეს. Salvador Dali staros, da vnachot, ra informatsia ekneba mas tkventvis. Gamojamteleba. Kargat qopna, rotsa kargat aris adamiani, mas qvelaperi ukharia. A sakmis gageteba, svaruli, partneris qola tsurs, rotsa kargat aris da rotsa adamiani kargat araris, mas araperi agar unda. Aba vnachot erti, vnachot rogor vkhedavt. Თქვენ სასიკეთო სასიკეთო ბედნიერ დღეებს უახლოეს მომავალში რაც ეხება ჯანმრთელობას პირველი შეკითხვა იყოს ასეთი როგორ ხედავთ თქვენ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ეხლა სალვადორ დალის ტარო როგორ ხედავთ თქვენ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Ხო, ესე იგი, აქ ჩანს კვერთხები 1, 2 და 3. Ორი კვერთხი ჩანს და ერთი წყლის ენერგია. კვერთხები ეს არის ცეცხლოვანი ენერგია. თქვენში ჭარბობს ცეცხლოვანი ცხელი ენერგიები. ცხელი ენერგიები მოჭარბებით იწვევს დაავადებებს. Აბა თქვენ თვითონ შეიცანით საკუთარი თავი და აღმოაჩინეთ რას შეიძლება და გამოეწვია აი ეს ცხელი ენერგიები თქვენში ემოციებს ფიქრებს რა ფიქრები გიტრიალებთ თავში რა არის ეს ფიქრები რა არის თქვენი სურვილი საით მიდის თქვენი სურვილი რა საკითხს უტრიალებს ირგვლივ ჩვენ ხო გვახსოვს ესეთი აქსიომა სამყაროდან დაუწერელი კანონი რაზე დავფიქრობთ იქით მიდის ჩვენი ენერგია რაზე ფიქრობთ თქვენ შეკითხეთ საკუთარ თავს და მიხვდებით, საიდან არის აი ეს ცხელი ენერგიები. ზოგი ფიქრობს ფულზე, ზოგი ფიქრობს საყვარელ ადამიანზე, ზოგი რაზე და ზოგი კიდევ რაზე. ზოგს ვალი აქვს, ასე ვთქვათ, გაცეფული აქვს ვალში და იმის დაბრუნება აქვს, ასე ვთქვათ, სანერვიულო და საფიქრალი. Და აგრეთვე ჩანს ემოციები. ემოციები, რომელიც უკავშირდება პარტნიორს. Emoțiile, da, nerviloba, da, când picrot rom, esurtiertoba, da, solda. Ese ginahet, akamovida, sami argani, oric, vertrebista, erti emoțiile, romel, zar, da, gaușirebuli, partnerul, da, gargoastan, da, picrot rom, mai mi homar, homar, avida, cemgan, da, jamaze, mokret, zalian, picrot, zalian, gheoarte, sadamiani, da, mokret, amurtiertobis, da, solda, zalian, beus, picrot, zalian, beus, nerviloba, da. Nerviulobidan იწყება ყველა ჩვენი დაავადება, ჩემოკარგებო ჰიპერტონიიდან დაწყებული, ინფარქტით დამთავრებული, ინსულტით დამთავრებული. Რამდენადაც ნერვიულობა იწვევს სისხლის შედედებას, სისხლის გასქელებას და ამიტომ ნუ ნერვიულობთ ნურაფერზე. Მოდით ნახოთ ერთი და არა მარტო ინფარქტს და ინსულტს, ნერვიულობა იწვევს სიმსივნურ დაავადებებსაც, გადაჭარბებული ფიქრიანობა. Გადაჭარბებული აგრესია, შურისძიება, ბოღმა, ეს ყველაფერი დაკავშირებულია ემოციებთან და გარკვეული ენერგიებია და სხვათაჟორის ნეგატიური ენერგიებია. Რაც ჩამოვთვალე, ბოღმა, შურისძიება, აგრესია, ეს არის ნეგატიური ენერგიები. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი ფიქრები. Როგორ ჩანს თქვენი ფიქრები? Თქვენი ფიქრები როგორ ჩანს? Გაჩვენოთ, ნახეთ. Თქვენი ფიქრები როგორ ჩანს? Ესე იგი, ხალხო,
გაუცებული ვარ უმრავლესობა ადამიანების არიან შეყვარებულები. შეყვარებულები და განცდებში არიან, რომ არ დაკარგონ თავიანთი პარტნიორი. იბრძვიან პარტნიორის შენარჩუნებისთვის. იბრძვიან მისი დაბრუნებისთვის, მისი შენარჩუნებისთვის, სიყვარულისთვის იბრძვიან ხალხი, ადამიანები. Და აი ამისთვის მიყურებენ მე. Amistis ureben taros. Nahet, kvertkhebis tuzi amovida, ak didi emotsiebi chans. Gansakutrebit mamakatsis mkhridan, vinc ekhla miqurebt mamakatsebo. Tkveni emotsiebi chans, tkveni gznobebi chans, siqvarultan dakavshirebit. Titkos ragatsas ganitsi, titkos ragatsas nanobt. Ai nahet, titkos ai bokalshi gamomtsqdeuli mamakatsi, romelis veraphers ver veraketebs, nabitsats ver dgams rom რაღაცნაირად გამოასწოროს ეს სიტუაცია, რა და დიდი სურვილი აქვს რაკნას. Ну შეიძლება აი ამ კარჩი ქალიც მოვიაზროს, ქალი, შეყვარებული ქალბატონი, რომელიც ვერაფერს ვერ აკეთებს, რომ გამოასწოროს ეს ურთიერთობა. Ვნახოთ აბა, ჯანმრთელობა, ესე იგი ნახეთ რა ხდება. Ფრანგმა ფსიქოლოგებმა შეყვარებული ადამიანი ასე ვთქვათ, აღიარეს, რომ ის არის დაავადებული სიყვარულის სინდრომით. Აი ესე თქვენ წარმოიდგინეთ, გადაჭარბებული სიყვარული თურმე ავანტყოფობა ყოფილა. Გადაჭარბებული სიყვარული, რომ ადამიანი მზად არის, რომ თავი მოიგლას, რომ ადამიანი მზად არის, რომ არაფერი არ გააკეთოს, არაფრის ხალისი არ აქვს, არაფრის კეთების ხალისი არ აქვს მის გარეშე. Ну, ავანტყოფობა ეს აბა რა არის? Არის ნამდვილად ავანტყოფობა. Ამიტომ თუ ჩვენ ვიქნებით გაწონასწორებული ნებისმიერ საკითხში და მათ შორის სიყვარულშიც, მაშინ ეს ასე ვთქვათ, ბჭყალებში ავადმყოფობა ვერ მოგვერევა. Მე მაგალითად ვიტყოდი, რომ სიყვარული არის ჰორმონების შეტევა. Ჰორმონების, ეს ჰორმონები გვათამაშებს ჩვენ. ჰორმონებია ეს აგრესია, ეს შურისძიება, ეს ყველაფერი თავის დაცვა, ეს ყველაფერი არის ჰორმონები. Და სიყვარულიც, რა თქმა უნდა, ეს არის ჰორმონების, ასე ვთქვათ, დამსახურება. Внахот ехла шевекитхот ткვენი ჯამრთელობა პირდაპირ კავშირშია აი ამ საკითხთან. Внахот ткვენი ჯამრთელობა თუ ткვენი ავანტყოფობა რა პრობლემაც გაქვთ? Რა პრობლემაც გაქვთ? Внахот აბა შეიძლება ენდოკრინული პრობლემა კონდეთ. Თქვენ წარმოიდგინეთ ენდოკრინული პრობლემა პირდაპირ ჰორმონალურ დისბალანს უკავშირდება, იმიტომ რომ ჯირკვალი ჯირკვლოვანი სისტემა ეს არის ენდოკრინოლოგია და ჯირკვალი კი გამოყოფს ჰორმონებს და ჰორმონები რა დროს გამოიყოფა? Როცა ტვინიდან არის ბრძანება რომ შენ გიყვარდეს. Როცა ადამიანს უყვარდება, მაგ დროს უკვე ჩქებს სისხლი და ჰორმონები იწყებს ფაციფუც. Მოდით ვნახოთ აბა რა ხდება ერთი თქვენს ჯანმრთელობაში. ვნახოთ თქვენს სხეულში რა ხდება. Რა ხდება თქვენ სხეულში ასეთი რამ შეგაწუხათ? Რამ შეგაწუხათ? ემოციები, ისეთი ემოციები, რომ აი ნახეთ, ავარჯნები ხატია. ეს ემოციები ლამის ავადგხდით თქვენ. Და აი ამ ემოციებიდან არის ყველა ის პრობლემა, რაც თქვენ გაქვთ. ეს შეიძლება იყოს ქალური პრობლემა ქალბატონებში, მამაკაცური პრობლემა მამაკაცებში, პროსტატა, ჰიპერტონია, გულის პრობლემები, ინსულტი და ასე შემდეგ და თრომბის არსებობა ორგანიზმში. ეს ყველაფერი არის ემოციების ფონზე. ვინაიდან ემოციები იწვევს კიდევ და კიდევ ვიმეორებს სისხლის შესქელებას, თრომბოციტების მატებას და თრომბების წარმოქმნას. Აი აქ ჩანს, რომ გინდათ ქსურთ, რომ იყოს ისე, როგორც გინდათ. ღვთისმფარველობა ჩანს კიდევ კარგი. ღვთისმფარველობის ქვეშ იმყოფებით თქვენ, აი ამ განსაცდელში, რა განსაცდელშიც იმყოფებით. ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ თქვენი ხსნა. როგორ ჩანს თქვენი ხსნა და როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს ხსნას? ქვენს ხსნას როგორ ხედავს? აქ ჩანს ისეთ ემოციები და თასები. ქალბატონებისთვის,
Calbatonebo, ce mă cargă pot când gau obțilde să cutar tavs. Nu gada olep tu când jump te lupa zăt când se emoție, nu gada olep ai am urtier tu băsrat aliang tăvăt, ai năhet, ai acțion hart tu când. Suadă joris mîndă că trătrom calbatonebo vînt hart eseti dalian șapare bolii. Tkven, geknebat finansuri, armat eba, azi utkat bonusebs gigzanit sura, arvici, ragat, amahalisebels gigzanit samparo, rom, ai pirat și argagi martlaho, ai mașin es, ai amiti gahalisti, amiti, te ragat sask tavazob, ticit, ragat sask tavazob samparo, ai imitim de dag avdet, da ai im isak et hitkven mogitant zalian dit siketes, dit bedinerevas, da amasobași gada givrit kidevac, drog elaprism gurnalia. Ho, vnahot aba echlat kveni, asi utkat gadasla shvap alasaze, janmtel, jansah alasaze. Tkveni gamo janmtel, bashe, liba itkvas ai ase. Tkveni psikologiuri probleme bi, rogor vkhedavt, gamo janmtelebis perspektiva. Psikologiuri probleme bi, gamo jansahebis, gamo janmtelebis perspektiva tkventvis. Kvenzgoj nahi hla kamovida ori argani, erti aris monetebis dedopali, tkven chanhart ak rogorc tsarmatebuli adamiani, martalia pirat sakitkhebshi chot ar gagi martlat, magram finansebshi khart tsarmatebuli da amovida kvertkhebis mephe, tkven ertmanetis gverdit amokvedit, chemo kargo. Minda gitkhrat rom ai es adamiani tkven arganebebt tavs, ai es nakhet kutkheshi ai khedet magla ai es. Aki tkven chanhart. Kholo ais adamiani tkven arganebebt tavs. Pirdapir karmuli dzapebit aris dakavshirebuli tkvens gonebasan. Sul gefikrebat am pirovnebaze. Es pirovneba tkven gakvirdebat. Ai vera modis tavidan ra. Vera modis, rogorc ai mochvenebasavit sul razats aketebt, sul tvalcin gidgat. Sul imaze gefikrebat, sul. Es adamiani tkventvis iqo, rogor gitkhrat ai საკმაოდ არასერიოზული ადამიანი, ეს არ არის ოჯახის კაცი. ეს ოჯახის კაცად არ გამოდგება ეს კაცი, როგორც მამა, როგორც ქმარი, არა. მაგრამ როგორც საყვარელი შესანიშნავი, გადასარევი. ნახოთ, მისგან ძალიან ბევრი ბედნიერი წუთები გახსოვთ. ძალიან ბევრი. ეს ადამიანი, ასეთი მამა კაცი ამ ურთიერთობაში არის ქალის პატივის მცემელი. საჩუქრებით, აიგულები, თეატრი, გასეირნება, ისა, ესა. მოკლედ არ იშორებს არაფერს. Sakmarisia, ogod iseti pironeba, sakmarisia ragats ar moetsonos, rom zalian kvetrat sheuzlia zurgshekceva, zalian, ai amitia es pironeba, gamorcheuli sva amakatsebisgan. Modit vnakhot ekhla, tkveni gantavisupleba am pironebisgan, an tkveni isev ertat qopna vnakhot, ori karti amovida ertat. Konigo. Ori karti amovida ertat ai. Ak chans miznis miqceva. Icit ra aris tkven, arapers araketebt rom es urtiotoba ganaxldes, ratom icit titkos mas elodebit. Mis nabijebs elodebt, ara me ratom man gadmodgas nabiji, me ara. Iman unda gadmodgas nabiji, ragats ai ese khat ganqobili. Manda da svadashoris varsklavi chans ak არის პერსპექტივა აქ რომ თქვენ იყოთ ერთად. ესე იგი რაზე ვსაუბრობთ ჩვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ხო? თქვენი ჯანმრთელობა პირდაპირ მიერთებულია აი ამ თქვენს პირად საკითხებზე. გინ დაიჯერეთ, გინ არა. აქ ამოვიდა ესეთი ინფორმაცია. თქვენი კეთილდღეობა, თქვენი ემოციური გაწონასწორება, თქვენი ფსიქიური ჯანმრთელობა პირდაპირ მიერთებულია აი ამ სქესთა ბალანსის აღდგენაზე, თქვენი პარტნიორის თქვენს პარტნიორთან ურთიერთობის აღდგენაზე. მაგრამ ნახეთ რა ხდება. მიზნის მიღწევა კი ჩანს, მაგრამ თქვენი აქტივობა არ ჩანს და არ ვიცი რანაირად მოხდება ეს. ცოტა მაინც რომ იაქტიუროთ, კარგი იქნებოდა. აქ ჩანს აგრეთვე ღვთისშეწევნა, რაღაცა ზეციური მფარველი ანგელოზები თქვენ გეხმარებიან და რაღაცნაირად გონებას გინათებენ. გონებას, რომ ეს არ არის ის ადამიანი, რომ ასე მოიკლა თავი. საუბრობ თქვენს პარტნიორზე.
Vnachot, rachteba. Tkveni gamojamrteleba, anu tkveni ganzqobis, gamoketeba, pozitivurobisken. Da, ez uke nishnavs tkvens gamojamrtelebas. Rotsa adamiani pozitivur khasiatsia, is qvelapers dazlevs khalkno. Ამოტყოფობას უნდა დაუპირისპიროთ ღიმილი სიმღერა. Იარეთ და იღიღინეთ, იარეთ და იცეკვეთ, რაც არ უნდა მძიმე დაავადება ჰქონდეს. Სულაც რომ არ შეგეძლოთ სიარული, იხო ხიალეთ, მაგრამ ეცადეთ რომ დადგეთ ფეხზე. Ცხოვრება არის ბრძოლა. Ვინც იბრძვის, ის გადარჩება. Ეს არის ჩვეულებრივი ჯუნგლების კანონი და თქვენ გონიათ დიდად განსხვავდებით ცხოველებისგან. Ჩვენ გვაქვს ჩვენი გონება, ინტელექტი, აი ამითი განსხვავდებით დანარჩენი. Ადამიანი არის ყველაზე დიდი ცხოველი და ყველაზე საშიში ცხოველი. Თქვენ წარმოიდგინეთ ყველაზე საშიში, რომელიც გააზრებულად მოქმედებს, გააზრებულად დგას ნაბიჯებს. Ნახოთ აბა, ნახოთ თქვენი გამოჯამრთელება, ანუ ბედნიერ პალასაზე გასვლა. Ბედნიერ პალასაზე გასვლა, ნახოთ თქვენი. Აქ ჩანს თქვენი განწყობა. Თქვენი განწყობა და ცოტა არ იყოს რწმენა დაკარგული გაქვთ რომ საკუთარ თავს ეუნებით. Აქამდე არ მწყალობდა ბედი და ეხლაც ისე იქნება. Არ არის მასე. Ცხოვრება არის კიბე. Იყო ორგულობა. Იყო ღალატი. Იყო ყველაფერი. Იყო იმედგაცრუება. Იყო პიროვნების მხრიდან ზურგშექცევა. Მაგრამ თქვენ უნდა იყოთ ძლიერი. Აი აქ ჩანხართ თქვენ იყურებით წარსულისკენ. Აი აქ წარსულისკენ. Ეს არის ისეთი ენერგია, რომელიც თქვენ გასუსტებთ, რომელსაც თქვენგან მიაქვს ენერგიები და მომავალი კი ფრიად ნათელი ჩანს. Ძალიან კარგი. Წარსული კი სისუსტეა. Წარსული არ მომწონს თქვენი. Გარდა ამისა, ეს წარსული თქვენ გართმევთ ენერგიას. Და ფსიქოლოგიურ პრობლემებში გაგდებთ. Ფსიქოლოგიურ პრობლემებში. Აი ეს ადამიანი, სადაც ამოდის ხოლმე ეს, ეს არის ან ნარკომანი, ან ალკოჰოლიკი, ან მოსაწევზე დამოკიდებული, ან ფსიქოლოგიურ პრობლემებით. Ხედავთ, აქ ამოვიდა ეს ფსიქოლოგიური პრობლემებით ადამიანი. თქვენი ჯანმრთელობის პრობლემა არის ფსიქოსომატური. Რატომ? Იმიტომ რომ თქვენი აზროვნებიდან, თქვენი აზრებით ხდება თქვენი ასე ვთქვათ, ავადმყოფო მდგომარეობაში ჩავარდნა, აი ესე, თქვენი აზროვნებით. აკონტროლეთ თქვენი აზრები, ხო შეიძლება? აკონტროლეთ, ჩამოწერეთ ფურცელზე პოზიტიური აზრები, ნეგატიური აზრები და დღის ბოლოს შეადარეთ, გაოცდებით პირდაპირ, რამდენი ყოფილა თურმე ნეგატიური აზრები და რა ცოტა პოზიტიური აზრები და ასეთნაირად თქვენ გააკონტროლებთ თქვენ აზრებს. პოზიტიური აზრებით ხდება განკურნება ადამიანის. Მე ვარ ჯამრთელი. Მე ვარ კეთილი. Მე ვარ თბილი. Მე ვარ მიმტევებელი. Მე მიყვარს ჩემი მტერიც კი. სამყაროს უყვარ ვარ მე. Ღმერთს უყვარ ვარ. Ჩემს მეგობრებს ვუყვარ ვარ. Ვარ ძალიან საყვარელი ადამიანი. Ვარ ენერგიული. Სამყარო მიგზავნის ენერგიას. Სამყარო მავსებს ამ ენერგიით. ღვთიური ენერგია სუფთავებს ჩემი სხეულის თითოეულ უჯრედს, თითოეულ ატომს. ჩემი სხეული სუფთავდება, ჩემი ხერხემალი სუფთავდება, ჩემი გული. Მოკლედ, ვისაც რა პრობლემა გაქვთ, წარმოთქვით ეს სიტყვები. Სამყარო მეხმარება რომ ვიყო ჯამრთელი, მე ვარ ჯამრთელი, მე ეს შემიძლია, მე ამას შევძლებ, გესმით, მტკიცებით ფორმაში. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ავადმყოფობა დაძლიოთ, აი ასეთი აფირმაციებით, რამდენთან სიტყვას დიდი ენერგია აქვს და დიდი ძალა აქვს. Აი ესე. Ჩემო კარგებო, ღმერთმა სიტყვით შექმნა სამყარო და ჩვენში არის ის პატარა ღმერთი, ღმერთმა თავის სახათო შექმნა. Ხო შექმნა. Ესე იგი ჩვენშია ის ღმერთიც, ხო? Ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია რომ სიტყვით ვმართოთ ჩვენი ცხოვრება, ვიყოთ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები, რეჟისორები და არა მარტო ეს
ჩვენი სხეულიც გამოვაჯამრთელოთ. Ეს არის ელემენტარული ცოდნა, რასაც ბავშვებს უნდა უკითხავდნენ სკოლაში. Სიტყვის ძალა არის უზარმაზარი, დიდ ენერგიას იტევს სიტყვა, თითოეული სიტყვა. Აფირმაციები დანერგეთ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველდღიურად. Მე ვარ ჯანმრთელი, სამყარო ზრუნავს ჩემზე, სამყაროს ვუყვარვარ. Ჩემი მფარველი ანგელოზი ზრუნავს ჩემზე, ჩემი მფარველი ანგელოზი მიცავს მე ყველანაირი ნეგატიური ადამიანისგან. Მოგესმით, ჩემს წინაშე მარცხდება ყველანაირი ბოროტი, ყველანაირი უარყოფითი სიტუაცია. Მე ვარ ყველა სიტუაციაში გამარჯვებული, მე ვარ ძლიერი, მე ეს შემიძლია, მე ამას შევძლებ. Აი ესეთი ტკიცე ფორმაში აფირმაციები სასწაულებს ახდენს და ნახავთ თქვენ. თქვენ თვითონაც დარწმუნდებით ამაში. Აი ეს მინდოდა მეთქვა. Ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმენდით თავიდან ბოლომდე. Გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის, თქვენთვის და ტარო სარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599-577-343. ესა ჩემ მობილურ ნომერი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Თუ ზედმეტი ვილაპარაკე, მომიტევეთ. Მიყვარს როცა გესაუბრებით. Მომავალ შეხვედრამდე.